Ramshi do biset cu un corect curier serva saadze. Ucrainiștii năgândeg rusetei somisă mutda meotre dre ramitapet kebabiro. Chersonshi sat televiziu anzastan. Ucrainul mcharis informații ocupante mai ierishimit anes donet chirasat efti adamianist detxlem scorpa dașau darva. Informația urtzal de bas sumshi da bombe bise sahebat. Ucrainiștii tavdatui sutrebat xadeb stromat darva rusuli sahairo samiz negaanat gores. Rusul i-a mukidebeli media iutrebaro, Moscovi maisi șuarit șuepsi Donetski se da Luganski solkebi sa anexii smiznit. Grețul de buli referendum e bișatare bas gegmaus. Rusetii sunt ucraine și ganhruțele buli kmedebebi genocide tariere scanadelma, canon de blegma. Eurocomisia Ucrainul export zehvelat aripsada cota sertit slit gaukmeb. Sam șesahep Ucrainis prezident ma omisamut da mesame drish, șema jame bel video și ganat schada. Volodymyr Zelenski, msakit hi Eurocomisis prezident, Ursula von der Leyen tanganehila. Ucrainis piroli piriam bobstrom. Rusetis mier plonetis da bulgaretis pis gazis mitzodebis shetsqeta, rusetis shantazhis morgi seria da Kremli vaqrobis nebismier sferos iaragat ganehilavs. Eurocomisia მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მზადდება. Ევროკომისია უკრაინის ექსპორტზე ყველა გადასახადისა და კვოტის ერთი წლით მოხსნას. Ასევე ანტიდემპინგური ტარიფების შეჩერებას დათანხმდა. Ახლა ეს მოგცემს საშუალებას შევინარჩუნოთ ეკონომიკური აქტივობა უკრაინაში. Ჩვენი ეროვნული წარმოება რამდენადაც შესაძლებელია. Რუსეთი ცდილობს გლობალური ფასების კრიზისის პროვოცირებას, რათა დაიწყოს ქაოსი ყველა ბაზარზე და განსაკუთრებით რუსეთის ბაზარზე. Უკრაინული ექსპორტი დაეხმარება ბაზრების დასტაბილურებას. Ასე რომ ეს ხელსაყრელია არამხოლოდ ჩვენთვის, არამედ ყველა ევროპელისთვის, ყველა ქვეყნის მაცხოვრებლისთვის, რომელიც შეიძლება რუსეთის დესტრუქციული ამბიციებით დაზარალდეს. Ჩვენ ასევე თანხმდებით ევროკავშირთან იმის შესახებ, თუ როგორ გავზარდოთ სატრანსპორტო დერეფნების პოტენციალი ჩვენს დასავლეთ საზღვარზე. Ამ კვირაში რუსეთის ხელმძღვანელობამ ევროპელების ენერგეტიკული შანტაჟის ახალი სერიები დაიწყო. პოლონეთისა და ბულგარეთისთვის გაზის მიწოდების შეწყვეტის გადაწყვეტილება კიდევ ერთი არგუმენტია იმისა, რომ ევროპაში არავინ უნდა იმედოვნებდეს შეინარჩუნოს რუსეთთან ნორმალური ეკონომიკური თანამშრომლობა. Რუსეთი არამხოლოდ გაზს, არამედ ნებისმიერ ვაჭრობას იარაღად განიხილავს. Ის უბრალოდ უცდის მომენტს, როდესაც შეძლებს გამოიყენოს ესა თუ ის სავაჭრო სფერო ევროპელების პოლიტიკური შანტაჟისთვის, ან რუსეთის სამხედრო მანქანის გასაძლიერებლად, რომელიც გაერთიანებულ ევროპას სამიზნედ ხედავს. შესაბამისად, ევროპაში რაც უფრო ადრე აღიარებს ყველა, რომ დაუშვებელია ვაჭრობაში რუსეთზე დამოკიდებულება, მით უფრო მალე იქნება შესაძლებელი ევროპულ ბაზრებზე სტაბილურობის გარანტია. Gairos generalul მდივანი კიევში, Antonio Guterres, იმედოვნებს, რომ Mariupolში Azovstalis ქარხნიდან მოქალაქეების ევაკუაციაზე შეთანხმებას მალე მიაღწევენ. Gairos გემდივანი შეხვედრებს დღეს უკრაინის ხელმძღვანელობასთან გამართავს. Მანამდე Guterresმა კომენტარი პორტუგალიელ ჟურნალისტებთან გააკეთა. Მისი თქმით, Mariupolიდან მოქალაქეების გამოყვანის ოპერაცია საკმაოდ რთულია და ამისთვის პირობები უნდა შეიქმნას. Იმედოვნებთ აზოვსტალთან დაკავშირებით მოიძებნება ურთიერთშეთანხმებული გამოსავალი, რათა განხორციელდეს მნიშვნელოვანი ჰუმანიტარული ოპერაცია. Ეს ძალიან რთული ოპერაციაა, რადგან საქმე გვაქვს არა იმ ადამიანებთან, რომლებიც ევაკუაციისთვის საკუთარ სახლებში ან საზოგადოებრივ ადგილებში იმყოფებიან, არამედ ადამიანებთან, რომლებიც მართლაც დრამატულ პირობებში, ბუნკერებში იმყოფებიან. ჩვენი მიზანი იყო, რომ ეს ოპერაცია პარასხევს განხორციელებინა, მაგრამ ბუნებრივია ამისთვის პირობები უნდა შეგვექმნა. Ეს არის პრიორიტეტული საკითხი, ასე მიიჩნევს უკრაინის ხელისუფლება, ასეა ჩვენთვისაც. Ჩვენ განვიხილავთ ამ საკითხებს. Იმის გათვალისწინებით, რომ მარიუპოლის საკითხი მთლიანად შიხში იყო, მნიშვნელოვანი იყო პრეზიდენტ პუტინთან სერიოზული საუბარი. Ამ აუცილებლობის შესახებ და იმედი ვიქონიოთ, როგორც კი პრინციპული შეთანხმება იქნება მიღწეული, ეს მოხდება. Dnes respirați gântarul moulenep, Twitteris gărdze ehmaureba საქართველოს prezidenti. Ძალიან შეშფოთებული ვარ, dnes respirați gântarul moulenebit. Ჩემი სრული solidarობა პრეზიდენტ Maia Sandusa და სრულიად Moldovas. Ევროპის უფრო მეტად დესტაბილიზაციის ნებისმიერი მცდელობა ყოველი ჩვენ რანისთვის რისკია, წერს სალომე ზურაბეშვილი. Თვითგამოცხადებული დნესტრისპირეთის ტერიტორიაზე 25-26 აპრილს საფეთქებებისა და სროლის ხმა რამდენჯერმე გაისმა, უდოის პრეზიდენტის თქმით, სიტუაციის დესტაბილიზაციას დნესტრისპირეთის შიგნით მოქმედი ძალები ცდილობენ. Საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ბაქოში ვიზიტის დროს აზერბაიჯანის მილი მეჯლისის თავმჯდომარეს შეხვდა. Ელია დარჩიაშვილმა დასახიბა გაფაროა ორი ქვეყნის მჭიდრო პარტნიორობაზე ისაუბრეს და ხაზი გაუსვეს ორმხრივ ურთიერთობების შემდგომ გამტკიცებაში ორივე ქვეყნის პარლამენტის როლს. მანამდე საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი უკვე შეხვდა აზერბაიჯანის პრეზიდენტსა და მის აზერბაიჯანელ კოლეგას.
Poliția Androm de Ezeps, mama, ca tromosat, si sanșim, mhtar, mkulalo basadam, mkulalo bisim, stelo bași adena șauleben. Otri adamiani, civia ravit, dirsis, da sahle bași, driz boros da dres. Akidan erti maleve da i rupam, zime tulian, ekim lebi, kide muris mdgomare obas. Madrami, castra po operație, ciao, tardat. Da dres lebi, erti ojahist eurobiarie. Arsebul informații, da perispireba mezobleb șauris mohta, ca mdziba ganzra, mkulalo bisada, da mam zime belgare, mkulalo bași, chadenili, ganzra, mkulalo bisim, stelo bisim, mkulabit mdinare obas. Adbuze muhtari de ramdeni mecuci, ca da rebuli video, ca da rebis mopoeba kurierma, excluziu racet. Taglitoba socialuri xelis dahmarebit, samartal damtsvelebma didi odenobit, tanxis mitvisebis pakti gamoavlines. Gamoძიების ინფორმაციით დანაშაულებრივი ჯგუფის წევრებმა Facebook-ზე ყალბი გვერდი შექმნეს, სადაც მსურველებს ევროპაში აკრედიტებული საბანკო დაწესებულების სახელით შეღავათიან კრედიტს თავაზობდნენ. მოგვიანებით კი მოტყუებით არიცხინებდნენ თანხას სხვადასხვა საბანკო ანგარიშზე. უკადაკავებულია ერთი პირი, მას სასამართლომ წინასწარი პატიმრობად შეუფარდა. მიმდინარეობს საგამოძიებო საქმიანობა სხვა დამნაშავეების დასადგენად. Gamozebit adgindă rom danashaulebuli jgupis tsevrebma socialur ksel Facebook-ze qalbi gverdi shekhnes da potentsiuri dazaralebulebis motqobis miznit titkos da Evropashi akreditebuli sabanko datsesebulebis mier 5000-dan 1000000 evromde odenobit sheghavatiani kreditis gatsemastan dakavshirebit informatsia ganatavses. Danashaulebuli jgupis erti tsevri braldebuli sakhit ikna dakavebuli. Mas braldeba sakartvelos sisxlisamartis kodeksis 19 184 mukhris meori nazilis a da mesami nazilis bekve punktis aredgina rats sazjeli sakhe da zomas 6-dan 9 tslamde tavisuflebis sakhvetas ithvalisinebs. Საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტი საირაის კვლევები საქართველოსთან მიმართებით გამოკითხვა სხვადასხვა სფეროს ეხება, მათ შორის არის პოლიტიკური პარტიების მიმართ მხარდაჭერა, საჯარო პირების მიმართ ნდობა, ასევე თუ როგორ გაუმკლავდა ხელისუფლება კოვიდის მართვას, საგარეო პოლიტიკა და სხვა მნიშვნელოვანი საკითხები. Მონაცემები შეგროვდა 4-დან 24 მარტის პერიოდში პირისპირ ინტერვიუს გზით და გამოიკითხა დაახლოებით 1500 რესპონდენტი, ცდომილების ზღვარი წარმოადგენს პლუს მინუს 2.5%. Ყველაზე დიდი პოლიტიკური საფრთხის მომტან გამოკითხულთა 90% რუსეთს ასახელებს, 8% თურქეთს, 5% შეერთებულ შტატებს. ევროკავშირში გაწევრიანების მომხრეა 88%, ხოლო ნატოში გაწევრიანებას 75% უჭერს მხარს. Momdenu kuiras rom marchevnebi tardebodes, gamoketulta 31%, khmas kartul otsnebas miscemda 16% ertian natsionalur mozdraobas, Georgi Gakharias sakartvelos mkhars 4% uchers. 2% emkhroba strategia aghmashenebas Lelos Leiboristul partiasa da Droas da partia khalkhistvis. Sva partieps 1%-ze naklebi mkhardajera akt. Კვლევისთან ახმად გამოკითხულთა ყველაზე მეტი რაოდენობა 92% კეთილგანწყობილია პატრიარქ ილია მეორეს მიმართ. Მეორე ადგილზე 53% თბილისის მერი კახი კალაძეა, მას სალომე ზურაბიშვილი მოსდევს 52%. მეოთხე ადგილზე ირაკლი ღარიბაშვილი 47%, 1% ნაკლები აქვს სახალხო დამცველს ნინო ლომჯარიას. COVID-ის წინააღმდეგ მთავრობის რეაგირებით ძალიან კმაყოფილია 17%, ხოლო 47% ნაწილობრივ კმაყოფილია. ნაწილობრივ უკმაყოფილოა 19%, ძალიან უკმაყოფილოა 14%. კითხვაზე პასუხისგან თავი შეიკავა 9%-მა. შეგახსენებთ, ეს იყო საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის კვლევის შედეგები. Da, ramuhteba tu Irakli Garibashvili uarsitqvis parlamentshi misvlaze. Ase chemtkhovashi opozitsia konstitutsiis dargovaze saobrobs, ris shedegadat sabolo jamshi. Martuli partia upo tsud mdgomareobashi chavardeba. Premieri interpelatsiis tsesit parlamentshi ofitsialurat ukve dabarebulia. Sakanondeblo organoshi misvlas tslelo saertashoriso sanktsiebis rejimtan mimartebashi khelisuflebis pozitsiisa da satelefono chanatserebis shesakheb ganmartebebis gaketebis saqiroebit khsnis. Ის უნდა გამოცხადდეს საქართველოს პარლამენტში და ასევე წერილობითი ახსნა განმარტება გააკეთოს იმასთან დაკავშირებით, თუ რას აპირებდა და რას აპირებს პრემიერ-მინისტრი და შესაბამისად აღმასრულებელი ხელისუფლება იმისათვის, რომ მოხდეს პრევენცია და რა გაკეთებულა სანქციების, დაწესებული სანქციების რეჟიმის ხარდასაჭერად. Ამიტომაც თუ საქართველოს პრემიერ-მინისტრი დაარღვევს კონსტიტუციას, არსებობს სხვა გზები და ეს სხვა გზები არის სამართლებრივი გზები და მოიცავს ასევე იმპიჩმენტის პროცედურას.
Sa ucilebelia rom premier-ministri celzaci ertkhel ki ara tvishi ertkhel modiodes da khalks uketebs angaris qvela mnishnolovan sakitkhavze rats khalks va interesobs rom me vitsi rom sazogadoebri uqradgeba ikidan gamomdinare rom dushenkovi aris sanktsiebis kvesh moqolili pirovneba ძალიან დიდი ამ საკითხებზე რომ საქართველოს არ დაადგეს სანქციები სწორედ ამის გამო. თუ არ მოვა ეს იქნება კონსტიტუციის დარღვევა, რადგან ინტერპრეტაციის წესით დაბარება და ინტერპრეტალი დასმულ კითხვებზე პასუხების გაცემა სავალდებულოა საქართველოს კონსტიტუციიდან გამომდინარე. Interpelacijis procedurii gamoqeneba oponentebistvis saintereso nebismier sakitxze ararelevanturat miichneven martvel gundshi. Kartveltsnebashi amboben rom opozitsia parlamentshi mkholod destruktsiuli khmedebitia dakavebuli da es fakti soret amis dasturia. Mativet khmet premieri sakanondebo organoshi miva, tuntsa mkholod reglamentit gatvalistinebul dros da es tsliuri angarishis tsardgena ikneba. Mi ar mgonia rom motsemul shemtkhovashi nebismier sakitxze romelis sheizleba იყო საინტერესო ოპოზიციისთვის საზოგადოდ რელევანტური იყოს ამ შემთხვევაში ინტერპელაციის მექანიზმის გამოყენება. Ვთქვი უმჯობესი იქნება რომ გაითვალისწინონ ამ შემთხვევაში ასეთი მოცემულობა ოპოზიციამდე შესაბამისად საკუთარი ქმედებები ცოტა უფრო მოწესრიგებული გახადონ იმ ფუნქციურ ასე ვთქვათ დათვირთების შესაბამისი გახადონ რომელიც მატარებელი შეიძლება იყოს ესა თუ ის მექანიზმი. Რადიკალური ოპოზიცია აჩვენებს სრულ უმოქმედობას საპარლამენტო საქმიანობის დროს, მათ ფაქტობრივად ერთი საქმიანი შეთავაზებაც არ ქონია საზოგადოების წინაშე, შესაბამისად ჩვენ მათ დესტრუქციულ დღის წესრიგს ვერ მოვერგებით, რაც შეეხება საქართველოს პრემიერ-მინისტრის პარლამენტში მოსვლას, ის მოვა რეგლამენტით გათვალისწინებული ჩანაწერის თანახმად, როდესაც წლიური ანგარიშის წარსდგება პარლამენტის წინაშე. Საქართველოს მხარეთა კულტურულ ისტორიული გზა დოკუმენტური ფილმების პროექტის პრეზენტაცია გაიმართა ბიზნეს ცენტრ King David-ში. Შეხვედრაზე განიხილეს საქართველოს რომელი რეგიონები მოხვდება პროექტში და რა პრინციპით. Ყურადღება გამახვილდა ქვეყნის მასშტაბით არსებული ისტორიული რელიქვიების ვიზუალიზაციის მნიშვნელობაზე. Სტუდია კავკასიონი წარმოგიდგენთ პროექტს, რომელიც ეხება უშუალოდ ტრადიციას, ჩვენ ქართულ იდენტობას, ადათ წეს. ეს არის გრანდიოზული პროექტი ნამდვილად, ეს იქნება სრულიად საქართველოზე და ეს იქნება კიდევ ერთხელ ჩვენი მომავალი თაობისთვის შექმნილი დოკუმენტური ფილმი. Პროექტის მოტივაცია არის ის, რომ ახალგაზრდებში მომავალ თაობაში საქართველოს კუთხეების მიმართ მეტი ინტერესი, მისი განვითარება და ჩვენი ქვეყნის მეტად დაფასება. Ასე იყო დღეს კურიერის პირველი გამოშვება, მე 9-მდე უნდა დაგემშვიდობოთ დროებით.